Ქვემო ქართლის სამხარეო ადმინისტრაციაში ჯიუ-ჯიცუს ფედერაციის გასული წელიში აჯამეს ჯიუ-ჯიცუს ფედერაციის პრეზიდენტმა ქვემო ქართლის გუბერნატორმა პატა ხიზანაშვილმა სპორტსმენებსა და მწვრთნელებს წლის სამუშაო გეგმაც გააცნო. როგორც დღეს გახდა ცნობილი, ქვეყნის მასშტაბით ტურნირები ჩატარდება, გამარჯვებული სპორტსმენებისგან კი გუნდი ჩამოყალიბდება, რომელიც მსოფლიო ჩემპიონატში მიიღებს მონაწილეობას. მიმდინარე წელს ჩატარდება რეგიონებში კვალიფიკაციის ასამაღლებელი სემინარებიც. მასტერკლასები კი რუსთავის გარდა ქვემო ქართლის რეგიონებსაც მოიცავს. Семинарები მარნეულში და გარდაბანშიც გამართება. Ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ რა პრობლემები დგას ჯიუ-ჯიცუს ფედერაციის წინაშე, ასევე დავგეგმეთ წლევანდელი წელი, რომელშიც ჯიბრებებზე მივიღებთ მონაწილეობას. მოგესალმებით, რომ სწორედ ეს ფედერაცია, რომელიც არის ეგრეთ წოდებული კურატორი აი ამ ახალი გამოყენებითი სახალისო სისტემისა, რომელიც უკვე ოფიციალურად ინერგება ქვემო ქართლში, სკოლებში, აქ იქნება როგორც სატესტო და აბსოლუტურად ყველა სკოლაში და ჯიუ-ჯიცუს ახლა ინსტრუქტორებმა დავსახეთ, იმიტომ რომ ტარდება სემინარები, დღეს ინსტრუქტორები კიდევ ერთხელ ხვეწენ იმას, მეთოდიკებს, სწავლებას, გაკვეთილებს, როგორ უნდა ჩატარდეს. დღეს ჩატარდა ფედერაციის მორიგი ყრილობა, სადაც სხვადასხვა საკითხებთან ერთად განხილული იყო საქართველოს ნაკრები გუნდის ჩამოყალიბება. რამდენადაც წერს გვაქვს ჩვენ მსოფლიო ჩემპიონატი, რომელიც გამართება მილანში, იტალიაში. გვაქვს ჩვენ მსოფლიო პრიზიორები, რომლებსაც უკვე საკმაოდ კონკურენტები გამოუჩნდნენ სხვადასხვა რაიონებში და ამიტომ დაგეგმილ უახლოეს პერიოდში შეჯიბრება, რომელიც ჯერ თბილისში არის დაგეგმილი, შემდეგ ისევ რუსთავშია დაგეგმილი, სხვადასხვა რაიონებში გამოვლენს უკვე იმ კანდიდატებს, საიდანაც შეირჩევა ეს ნაკრები გუნდი, რომელიც მიიღებს ამ მსოფლიო ჩემპიონატზე მონაწილეობის მიღებას.